ტროპიკულ ზონაში მსოფლიოში პირველი ბიოკლიმატური ტერმინალი კუნძულ რეიუნიონის ფრანგულ როლან გაროსის აეროპორტში ამოქმედდა. ჩამოსულ მგზავრთა ნაკადის მიმღები და ბარგის გაცემის ტერმინალში კონდიციონერი უკვე წარსულს ჩავარდა. ეს ტერმინალი ევროპული ფონდების თანადაფინანსებით ხელს უწყობს აეროპორტის დეკარბონიზაციასა და ინდოეთის ოკეანეში მდებარე ამ ევროპული რეგიონის დაკავშირებას ევროპასთან. ეს შენობა დაახლოებით 55-60%-ით ნაკლებ ელექტროენერგიას მოიხმარს, ვიდრე კონდიციონერით აღჭურვილი მსგავსი შენობა. 2011 წელს ჩვენი შენობის CO2-ის გამონაბოლქვი 8000 ტონა იყო, ახლა კი 1000 ტონით ნაკლებია. ეს შენობა დიდ კრეოლურ სახლს გავს, ქარი აღმოსავლეთიდან უბერავს. ჩვენ ამ ქარის ნაკადს ჯალუზებიანი ფანჯრებით მართავთ, რომელსაც ჩვენ კუნძულზე ნაკოს ვუწოდებთ. რეიუნიონის აეროპორტში ჩამოფრენის ტერმინალის 13000 კუბური მეტრის ფართობი აშენებულია მინით, ლითონითა და ხის მასალით. შენობას სუნთქავს სახურავისა და ფასადის საშუალებით, რომელიც 800-ზე მეტი ჟალუზიანი ფანჯრისგან შედგება. ეს ფანჯრები ავტომატურად მოძრაობენ. ეს გიგანტური შენობა თავისი სივრცითა და სინათლით ქმნის გარემოს, რომელსაც კუნძულზე შიდა გარე ეფექტს ვუწოდებთ. რაც ნიშნავს, რომ შენობაში ხარ, მაგრამ შიდა სივრცე და ბუნებასთან კონტაქტი ისეთ შთაბეჭდილებას გიქმნის, თითქოს გარეთ ხარ. ბუნება შენობაშიც უხვადაა წარმოდგენილი ენდემური მცენარეების სახით, რომელთაგან ზოგი გადაშენების პირას არის მისული. ეს მცენარეები ხარობენ თაღების შიგნით და სახურავზეც. ეს კანიონი 10 მეტრის სიმაღლისა და 10 მეტრის სიგანის მქონე გრძივი ნაგებობაა, რომელიც ბუნებრივი ვენტილაციის ინჟინერული შედევრია. ამ პროექტის ყველაზე მთავარი ღირსება ბიოკლიმატური კანიონია. სახურავის წვერზე ქარის ნაკადი ჩქარდება, ეს წარმოქმნის შემწვავ ეფექტს, რომლის შემდეგაც ჰაერი გარე ფასადიდან შენობაში შედის და შემდეგ კანიონის გავლით გადის გარეთ. ჰაერის ნაკადის სიჩქარე წამში 1 მეტრი არის, წყალობითაც კანის სუნთქავს და ისეთი განცდა გაქვს, რომ შენობაში 4 გრადუსით ნაკლები ტემპერატურაა. ბიოკლიმატური ტერმინალის აშენების იდეა იმიტომ გაჩნდა, რომ საჭირო იყო ბარგის სკრინინგის ევროპულ სტანდარტებზე გადაყვანა. ამ პროექტის მთლიანი ბიუჯეტი დაახლოებით 65 მილიონი ევროა, რომლის 58%-იც ევროპის რეგიონული განვითარების პოლიტიკის ფარგლებში დააფინანსეს. გარდა ამისა, მშენებლობაში ჩართული კომპანიების 91% ადგილობრივი იყო. ამ პროექტის ფარგლებში 1000 სამუშაო ადგილით შეიქმნა. მგზავრების გარდა ამ პროექტისგან სარგებელი აეროპორტის თანამშრომლებმაც მიიღეს. სახურავი საოცარია, დიდ სივრცეს ქმნის, თანაც შენობიდან პირდაპირ ჩანს ბუნება. კედლები გამჭვირვალეა და მგზავრი როგორც კი ფეხს შემოდგავს, მაშინვე დაინახავს რეიუნიონის პეიზაჟებს. აქ მუშაობა ახლა გაცილებით სასიამოვნოა ვიდრე ადრე.